ბიზნესები შეხვდნენ ვთქვათ ხელისუფლებას და მაშინაც ვთქვი, აი თქვენ თუ წახვალთ შეხვედრაზე, მოთხენ მე არ ვფიქრობ რომ ამას რამე აზრი აქვს, იმიტომ რომ ჯერ ერთი მეორე მხარეს გიზის ადამიანი, რომელიც გადაწყვეტილების მიმღები არ არის. რაზე შეიძლება ჩვენ მას ვესაუბროთ? ანუ ჩვენ ვთქვათ ჩვენი მხრიდან ეხლა ჩვენ არ ვიღებთ გადაწყვეტილებას, მაგრამ მეორე მხარეს, მაგიდის მეორე მხარეს უნდა იჯდეს ადამიანი, რომელიც იღებს გადაწყვეტილებას. ასეთი ადამიანი არის ბიძინა ივანიშვილი დღეს ერთი მხოლოდ. დანარჩენი არის უბრალოდ ამ საერთო რაღაც იმის გამტარები, ხო? ხო ვიცით ეს ყველა, ეს ხო რაღაც შეურაცხყოფელს ამის ხო არ ამბობ, ანუ მოცემულობაა უბრალოდ ასეთი. ამიტომ გასაგებია თუ ბიძინა ივანიშვილი მოინდომებს ვთქვათ შეხვედრას და რაღაცას, აი მას შეიძლება გადაწყვიტო, რომ შეხვდე, რომ აი გაიგო, მქონდეს მაინც იმის იმედი, უფრო სწორად, რომ ცდები შენს შეფასებებში და დასვა კითხვები იმ იმედით, რომ რაღაც პასუხი მოისმინო ვთქვათ, ან რაღაცა დამაჯერებელი იყოს ეს ყველაფერი რაღაც კუთხით მაინც. აი რაღაც იმედით, ან უბრალოდ იმიდან გამომდინარე, ხო, რაღაც ჟესტიდან გამომდინარე ეს ყველაფერი გააკეთო, მაგრამ ამ მთავრობის წარმომადგენლებთან დაჯდომა და ერთი და იგივეს მოსმენა, როცა თვითონ არც ერთ ნაბიჯს არ დგამს იმისკენ, რაც ვთქვათ, აი მეორე მხარისკენ, ხო? ვფიქრობ ასმოკლებულია.